გადავიწიოთ უფრო. აქეთ ხარეს გადავიწიოთ დელელა უფრო, რომ ხალხი შემოუშვა, ძალიან დიდი ნაკადია და ვერ შემოდიან. როშები გწოთ, გადავნაწილდეთ ფლანგებზე, მარცხნივ და მარჯვნივ, შუაში კამერებს რო არ შეეშალოს ხელი. გადაინაცვლეთ კინო რუსთაველის ხარეს, რომ ყველა დავედიოთ. იმიტომ რომ ჯერ კიდე აქედან ვერ ვხედავ კოლონის ბოლოს, იმდენი ადამიანია და ხოლმე გვაქ არ შეჩერდეთ შემოსულმა კოლონამ იმოძრავეთ კინო რუსთაველისკენ, რომ ყველა დავედიოთ ნორმალურად. ხო. Мужчина, кто вдруг говорит,